میوم شوی که بیسا خالخنه با عبر رو گفر توی می سامسونگی توی لیده و کارگه سخشیم اتخی تلیفونی گوه نامی تانیم و ایزه ببیت به باز رنه شرزه بی گوه خورسه کنیم هر گوشی ساقاموس به دبنی می تارا گوشی ساقاموس دید سشن لگه می دادر اما شیش می قوره بینه ست آلشیم اگرم فرزی باوه برا پرید ایسا تدگیلیم شید ها دبس خورمه لیه چم تلیفون ساده تیمه هره ساده ساده تاو دبدید ها تمو زبنیم این دوش های تطریعی کن خودمه دیپرامات ها ساده هری بود هم برای توی قلبه یا مخصود دارم بویدانه و این کتابه دقیقه ساله میره یک فیزون شیق کتابه قوده ایده ساده هری مگیرم های بخارده و کنم خاره آره زد شوریه از خویش نمیدن درست کنیم آوی مگیده در تصوریه کلیبی پرانه خدا ایسه دابلیت قوام میدارد تمه دویلا برای خم فیسبوک شرکت کبشی شم خدای تیگو گز بوز کیدم اینجا رو مگده ویسه اوپرد تا اینجا تمه زیگی حال مدید قبل بیجی ست ساله ها من دایی بار اتخیزه لیگو یکم چه قای بوله بیگو قادا درخت دارم بیجی مست خواهم بایی قایم سالات تن باشو گوچینه ها نخواهم این خمه بوله با بگو بوده با درچه تو قوی لپل زد ورد وپاتی آقام دمی برون دستم با گچ گوازی هرسی تو تخلی اقل میده که گوی من مام کلز دنه که می خرسم اما یه دست شینلی غلطی اخ نه ایگر تارمتی تلی هرم زلون دیگی تا میرس خواست رو مایی خواست تن تول باوشو گوشی رو هستوری گوشی نه تارمتی داشتی باوش تویم از باوشی اون داره مرم نخه ترشی ساک میرو سده مثل هر مونده مشی خطه بری تارمتی تلی اون مت اصد تانی شد بری خواه میره او برای بگه میانی اگه سی تانو هر یه نگه تیمه بی ویچی میرم دیم زنگ ایده میانی رو میرش ویچی میرم آدمیانی بی رو میبیز ایده ها توی دید رو جیرده بطرارو
ადამიანთან გაიხსნან ურთიერთონ, მე გაიცნონ, მე შეყვარებულობა ქონდა და 10 12 15 წელი შეფა და შეიძლება ეგეთ ადამიანმა ესეთი აი ძალიან ცოტა სინამდვილეში. უმეტესად მიზანი ყოველთვის არის ხოლმე ისაც ჩვენ რისი გაგონებას ჩვენ არ გვინდა რომ ისაც და იდავით და იკავიტე რა. და მითხრა რომ თუ არ გაჩერდებიო და გბლოკავო. ხალხო წარმოიდგინეთ რა საშინელი განცდა არის რომ ან აი ერთმანეთის აი ისე გესმოდავს იყოს ვაგრძელებით რომ ეგეთი ადამიანები გიღავატებს წარმოიდგინეთ უბრალოდ რა ტკივილია აი პროსტა რა ტკივილია მე წარმოვიდგენია არც მინდა რომ წარმოვიდგინო მაგრამ წარმოვიდგენია რა ტკივილიც არის და დაიკიდოს და გააგრძელოს ცხოვრება. მე მოუწვის ხდება აქეთ. ეჯვით არ შეგეპაროთ. მარა არ უნდა მიიღოს. ეგეც რო გააკეთებ ის ადამიანი, მის მიღება არ შეიძლება. 12 წელიო შენთან არის და შენ გპირდება ურთიერთობას და მე უცებ ესეც სიძავს. ვინც ჟავჭი უცებ როგორ ქნა არ ვიცი, მაგრამ TikTok-ზე შემხვდა კიდე ეგეთი ამბავი, რომ ისეთი სიყვარული ქონდაო მე და ჩემ ქმარსო. ისე დამყვებოდაო, ისე მეხვეწებოდაო, ისე უყვარდო, ისე გიჟდებოდა ჩემთანო. გაყვარეს გოგო. რაღაც დროის მერე ეს გოგო დარჩა სახლში ბავშვთან დეკრეტის გამო. ეს კაცი მუშაობდა. დღეში 10 საათი. სახლში გაიცნო ვიღაცა. ის შეუყარდა. გააჩინა. ეს ძალიან მალე აკეთებ ახლა მე. შეუყარდა გააჩინა ბავშვი. და ამ ხალხმაც მაშინ გაიგო, როცა უკვე ბავშვი ყავდა. მე გაბუშვიო. იმასაც ანუ ძალიან ფერავს ვერ დააკავებო და ნასილნა ნიკამუ ასე იგი მილიმნი ბუჯიშ რაღაც ეგეთი გამოთქმა აქვს რუსები რომ ძალიან ძვირფასი ვერ იქნებიო. გავუშვიო. მე ალბათ არ ვიცი რა ვიზავდი. ჩამოუხსნით სას თავზე ალბათ. ეგრე როი ღალატა ჩემთვის. ანუ აი ვიცი თან იმას ვისაც ძალიან ენდობი და ვისაც ფიქრობ რომ შენი სულ მეითია და ეგრე. თუ ყავს რაღაცა ისეთი ვთქვი და აქ უნდა ეჭიგებარებოდა რაღაცა კიდე სხვა არის.
რენდობი და თანასურში განწარია. ჩემ ეს რა უნდა ქნა? რა უნდა ქნა და უნდა უთხრა ყველაფერი, რასაც გცნობ. რა ჩვენ წინაშე დაშავა? ანუ საერთოდ ადამიანები ჩვენ ბრას გულში ვიტოვებთ ხოლმე და მერე წლების განმავლობაში ეს ბრაზი დახშია ძალიან სამართლიანი. ჩვენ გვკლავს ხოლმე. იმიტომ რომ ანუ უთქმელია. არ არის საჭირო ხარ ადამიანს დიო და რაღაცა ეძახო მთელი ცხოვრება, მაგას არ გულისმო. ეგ ფსიქიატრი ანუ შენ თვითონ ცუდად ხდები მაგდროს უკვე. შენ თვითონ კარგავ ცხოვრებას და ავადმყოფი ხდები. მე ვიძახი რომ ერთხელ ამ ყველაფრის მერე აუცილებელია რომ მთელი შენი ტკივილი ძალიან კაი იქნება თუ ნახავ, მაგრამ თუ არ შეგიძლია და გული გაგისკდება, მიწერო მაინც. მთელი შენი ტკივილი, მთელი შენი ბრაზი, მთელი ყველაფერი, რასაც გრძნობ, აი ესე უნდა ამოიღო და მისე. ჯერათ იმიტომ რომ როეთყვი პირში შეგიმსუბუქდება. მეც იმიტომ რომ ამაზე ჩახვეული აღარ იქნები შენ თავსა, რომ იმე ეს როგორ ეს რა გამიკეთა და მე კიდე რომ ვერ უთხარი, რა ხო ხდები? ამიტომ ეს ყველაფერი უთხრა. დააჭენიო ხელში ესეთე ამბები. ნუ თუმეტეს ოდა შენ ენდობოდი, შენ ერთ გული იყავი, ელოდებოდი, გინდოდა მაგასთან შვილიც და ყველაფერი. ანუ რაც ქნა, შენ რა მოლოდინიც ქონდა და თავს ახლა როგორ გცნობ. ეგ ყველაფერი უნდა გაჟღერდეს, თუ ვერ ეტყვი მისწერო მაინც. თუ ვერც მისწერა უკვე და გბლოკა ფურცელზე მაინც დაწერო. გულიდან უნდა ამოიღო რა ეს. და მერე უკვე არის შემდეგი ეტაპები. ანუ შენ თავთან იმის გააზრება, რომ ადამიანმა რო გიღალატა 12 წელი რომ გამოდის რომ გიყენებდა და მერე 12 წელი მე რომ ესე ადვილად მოგიშორა, რომ ესე პოძლად მოგიქცა და რაღაცა, ანუ ძალიან ტკივნეულია, მაგრამ უნდა გაცნობიერო, რომ ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ ეგეთმა ადამიანმა სხვა ერთშია და არა შენ, იმიტომ რომ აუცილებლად ცხოვრების განმავლობაში გამოჩდებოდა როგორიც არის და აუცილებლად ამ ტკივილს მოგაყენებდა. უბრალოდ შეიძლება შენ ყოლოდა მასთან ბავშვი და შეიძლება ხა ბედნიერებად გეჩვენება, ვიღაც სხვა სწავს მასთან ბავშვი, მაგრამ გავადრო და მიხვდები რა ხალ ბედნიერება, რომ მასეთ ადამიანთან ბავშვი შენ არ ყავს და არ გაკავშირებს ბავშვი, იმიტომ რომ ბავშვი არის ის, რაც ადამიანებს სულ აკავშირებს და უმეტესად მოღალატე ადამიანები ღალატობენ შვილებსაც. და შვილს რო ღალატობს ადამიანი მშობელი, ეს არის ძალიან წარე და ძალიან დიდი ტკივილი აქ მიყენებული შვილზე. განახე თუ შენ მაგალითად გარკვეულწია ჭალებში დამნაშავე ხარ, იმიტომ რომ ამ ადამიანთან ურთიერთობა აირჩიე და გააგრძელე, ბავშვი საერთოდ არაფერში არ არის დამნაშავე და ის ამ ქვეყნად მოდის ისე, რომ ერთ მშობელს ნუ ავიცი ხა შეიძლება უყვარს, იმიტომ თქვა ძალიან მიყვარს ეგეთმა ადამიანმა, მაგრამ ყურადღებას არ აძლევს, არაფერს არ აძლევს, ზრუნვას, სიყვარულს, ანუ გამარჯობა. TikTok-ზე მოყურებ ჰარის. ჰარის გამომწერი ვარ TikTok-ზე. როტვეილერია ჰარი. ხო. ხო და აი მას ვამბობდი რომ აი მაფეში არ არის ბავშვი დამნაშავე და როცა მეორე მშობლად ყავს ადამიანი, რომელიც მასაც დიდი ალბათობით უღალატებს, ანუ ეს ძალიან დიდი ტკივილია ბავშვისთვის. და თუ კი მაგალითად ახლა შენზე არ არის დამოკიდებული, ენდობოდი, გიყვარდა, მთელი გულიჩა და გიღალატა შვილი ყავს, ვერაფერს ვერ იცავს, მაგრამ
თუ იქამდე გიღალატა სანამ შვილი გიყოლებოდათ, აი უნდა ძალიან გიხაროთ, ასე იგი ადამიანს შვილი არ ხავს. იმიტომ რომ კიდევ ამბობთ, შვილი არის ეს ადამიანს ფელი ცხოვრება აკავშირებს. ანუ აკავშირებთ იმას კი არ ამბობთ, წებოცემენტია და არ დაშორდებით. იმას ამბობთ, საერთო შვილი რო ყავთ, საერთო ზრუნვა ასაჭირო და მოღალატე ადამიანმა ზრუნვა არ იციან. აი ამას ამბობთ. იმიტომ რომ შეიძლება თქვენ არასდროს ერთად არ იყოთ, მაგრამ თავისი შვილია. ანუ აი ამაზე გიჟდები ხოლმე ხალხო. აი გიჟდები ხოლმე აი ამაზე რა პოსტან ვიცად. არაადეკვატური ხდები. ეხაც გავხდები. ეგ ვუახლოვდები უკვე მაგ მდგომარეობას. აი იგივე TikTok-ზე მქონდა ეგეთი მომენტი, რომ გოგო წერდა, რომ წერდა კი არა, კომენტარი იყო ეგეთი. მიეთხარი თუ რა ვქნაო? დავშორდი თუ ხმარს, იმიტომ მიღალატავ და უცხო დავჭი და აბორტის გაკეთება უნდოდა. Ну, ხო, ხა წარმოგიდგენთ რა ხდებოდა და კომენტარებში და თან ერთ შვილი უკვე ყავსო და რომელიც ყავთ იმასაც პასუხისგებლობას არიღებსო და მე კიდე ანუ ერთი პატარა ყავს წლის და რაღაცის წარმოინე და მეორეზე ორსულადარი და როგორ უნდა უზრუნველყო არ ვიცი და ეი ამაზე გიშდები ხოლმე, ესე იგი რომ რატო ითვლება? რატო ითვლება ბავშვი აი დედის? აი არ მესმის ეს მართლა. ანუ დაიბანე ხელებს, წავლენ და აი ეს კი ქალები ძალიან ალბათ მარტოხელა მამებით არსებობენ ალბათ, მაგრამ მარტოხელა мама რა ვიცი ძალიან იშვიათად გამიგია მე. თუ ქალი არ მოკვდა უმეტესად რა ვიცი ძალიან ნაკლებად არის ეგ მაგალითები და ძალიან ბევრია მარტოხელა დედა, ხო? რა თქვა, თუ ადამიანი ცოცხალია. აი სულ არ მინდოდეს იმის დანახვის, თან თოდეს ხაც ვიყავი, ხო? სულ შვილი რომ ყავს. როგორ უნდა გამიძოს გულმა? როგორ უნდა გადამივიდეს მე ლუკმა პირში? როგორ უნდა წავიდე მე დასასვენებ? როგორ მე ვიცხოვრო მე, როცა ვიციო საღად პატარა ბავშვი, მე ცხოვიყავი ბავშვი არა. საღად პატარა ბავშვი არის, რომელსაც ჩემი სიყვარული, ჩემი ყურადღება, ეს ყველაფერი ჭირდება, მე ამას არ ვაძლევ. ანუ აი მომკალით და აი ამას ეს ისეთი რაღაცა, რასაც მე ვერასოდეს ვერ გავიგებ. ისე ვიმეორებ, რომ შეიძლება ბევრი ადამიანმა ფული ვერ იშოვოს, მაგრამ ყურადღება ფულზე მიმული არ არის. შენი შვილი დაინახავს იმას, რომ შენ ფული არ აქვს, უმაქნისი ხარ, ვერ შოულობ, შეიძლება ზარმაცისი ყველაფერს გაპატიებს. მაგრამ ის ხო შეიძლება რომ მიხვიდე? ის ხო შეიძლება რაღაცა ლარიანი რაღაცა მიუტანო? ბოლოს შენი ხელით გაკეთებული რაღაცა მიუტანო. აი შენი ლუკმა რომ გაუყო, ეგ ხო შეიძლება? შენი ყურადღება რომ დაუთმო, ეგ ხო შეიძლება? მაგას ხო ფული არ ჭირდება. მაგას ჭირდება სურვილი. და ის რო შენ იყო ადამიანი. ხო და აი გიჟდები ხოლმე ამაზე, რომ ანუ ერთმა უთხრა ამ გოგოს, რომ ხა როგორც არ უნდა მოიქცეო, თუ აბორტს გაიკეთებო, მკვლელს და გიძახებენო. და თუ აბორტს არ გაიკეთებენო, მაინც შენი არ გაიკეთებო, მაინც შენ იქნები დამნაშავე, იმიტომ რომ შუს ვერ აძლევ ყველაფერს საჭიროაო. და ასეთ კაცთან გააჩინეო. ანუ ყველა ვარ წარმოიდგინეთ, ყველა ვარ ერთი ჯოხი წდება ქალზე. მაშინ როცა ერთი ბლოგერი არის ყაზახი კაცი, იმენა ზეთყვება თავის თოთ, მე ეგეთი რამე არ მინახია. ტიპი სახს ალაგებს, იცი როგორ? აი პილასოსი დაიმებით ქალები რომ ვერ ალაგებენ ეგრე. საჭმელს აკეთებს ბავშვს უვლის. რატო? იმიტომ რომ მე ცოლი მეორე ბავშვზე იყო ორსულად და მე კიდე რომ გააჩინა, ანუ იმდან ძნელია ბავშვთან ყოფნა, რომ მთელი მისი დრო რომ ბავშვზეაო და კიდე მშობიარობის შემდგომ აღდგერადო. მე ხა პოლის დაგვა როგორ მოუთხოვო და კაცები ცით როგორ აგინებენ ამ კაც კომენტარებში, შენ კაცი არ ახარო. არა და ზუსტად ეგ არის კაცი. ვისაც ესმის, ანუ რას გადის გალი ცხრა თვე? ეს არის ურთულესი რაღაცა, ხო? ვიღაცის დისივერაკა, უი ვერაკაიაკა შენ ორგანიზმში ხდება ჯოჯოხეთიდან 64-მდე ყველაფერი ისეთი ჰორმონალური ცვლებია. ისე გრძნობ თავს, აი ყველაფერი ხდება. თავდაყე შენ აღარ ახარ ხდები? ხო დაორსულდები, ნუ მე ყოველ შემთხვევაში ეგრევი, ყავი, მე არ ვიყავი. მე ახლა რო გააჩენდა შემდგომი ერთი წელი, შენ არ ხარ ჯერ ერთი იმიტომ რომ სწეული საერთოდ სხვა არის.
მეორე იმიტომ რომ საშინელი მშობიერობის შემდგომ დეპრესია გაკ, ანუ გაკ თუ არა ძლიერ გამოხატული, მაინც გაკ, მაინც უნდა და რატო იცი ის ჰორმონები არეული რომ იყო, წესრიგში უნდა მოვიდეს. და პირველი სამი წელი კიდე შენ თავს ვერ ეკუთვნი, იმიტომ რომ პატარა ადამიანი დაიბადა, რომლისი შენ არამატო ინკუბატორი იყავი, არამედ ახლა ხარ მთელი სამყარო. და ეს ადამიანი რომელიც ამ ქვეყნად მოვიდა და არაფერი არ იცის შენს გარდა, შენ ამ ადამიანს უნდა ასწავლო ისე რომ არ დააზიანო, არ დაატრამბირო, ის რომ ის სხვა ადამიანია, ნელ-ნელა დააყენო ფეხზე, ნელ-ნელა ჩაიხსნა შენგან. ეს არის აი იმდენად რთულია, თუ ახლა ისე აკეთებ რომ ბავშვი არ დააზიანო და შენ თავი არ დათხარ, თორე თუ დაატრამბირებ და მოისვრი და მე მთელი ცხოვრება ადამიანი თავიდან არის ასაწყობი, ხო ეგრე 1000-საც გააჩენდა, არა პრობლემა. მაგრამ თუ გინდა რომ ეს გააკეთო ეკოლოგიურად, შენთვისაც ბავშვისთვისაც, ანუ ამას სჭირდება აი კოლოსალური ამ დროს ქალს რომ პლუს რომ ფული შოვოს, პლუს რომ სახლი დააგოს, პლუს რომ მეორეს, ანუ ეს არის რავი. ამის თანა რთული არაფერი არსებს ამ ქვეყნად, არც ბიზნესი და არც ასეთი პროფესია და არაფერი და თან ისე ყველა დაუფასებელი რა. და ამ დროს წარმოიდგინე რომ მარტო რჩები. თვით ცხოველებშიც კი ჯეკონდოს რა გახსენილი უძლიერესი ძუმგელი იმაზეც კი აქ რომ აი ორსულობის ბოლოს კენო დამძიმდაო, შენელდაო, ვეღარ ნადირობდაო, ბუნაგის ზებნა დაიწყო, ანუ ცხოველებიც კი ყველაზე სასტიკი, ყველაზე ძლიერი, ყველაზე დაუცველი, საცოდავი, საწყალი და იმისახედი არის მაშინ როცა აი ბოლო თვეები და რო გაჩნდება ბავშვი ხო რაღაც პერიოდი. აი მე მაგალითად ძეგლს ვუდგავ იმ დედებს, ვინც თავის შვილებს ამ დროს ეხმარებიან. აი როგორ იცი, ეს ქენი, ის ქენი, ეს არის დაჭო, არ ნოტაციებით კი არა, აი რომ მიხვალ უბრალოდ რამდენიმე საათი და აი იმ სიმძიმეს რო შეუსუბუქე ბავშვთან. და იმიტომ კი არა მე მოსთხოვო და ეს შეცხარ მე გააკეთე, არა რომ წაიდეს უბრალოდ დაიძინე, იმიტომ შეცანა ტრელია ხოლმე ძილი მაგრამ. და ხო და საიდან დავიწყე, ნახე ძალიან ბედნიერი იყავიო იმ კაცისგან, ვინც 12 წელი შეალიე და შენ თვლიდიო, შენ ერთ გული იყავი და შენ თვლიდიო, შენ სულმეიცე და ასე გაკრიდა, შვილი რო არ ყავს. მარტო ვარდაში ძალიან ბედნიერი იყავ, იმიტომ რომ ეგ ადამიანი დაქტოვებდა ბავშვიანად ესე და ყველაფერი იქნებოდა აბსოლუტურად შენზე და ძალიან ბედნიერი იყავი და არც იმისთვის არ გეგონოს, რომ ეგეთი არამე იმისთვის გაიქმარი იქნება, არც იმისთვის არ იქნება გაიქმარი და ვაფშე მეორე ეტაპია, რომ გააცნობიერო ეს ყველაფერი და ცხოვრება ისწავლო თავიდან. ღმერთმა ყველა დაიფაროს, მაგრამ აი სიცოცხლე აღარ მინდა რომ იძახდა ეს გოგო. ისეთი კაცები უკვდებათ, ისეთი მეორე ნახევრები, აი მართლა რო, აი მართლა სულმეითი რა, მართლა თავი მეორე დრო ეგეც ვეღარას ახა ვიდიო, ვეღარას თოს რო ვეღარ ნახავ და ვეღარ შევ. ეგეთები უკვდებათ, ხალხი ცხოვრობს და შენ მოღალატის გამოს ცოცხლე არ გინდა, რას ლაპარაკობ? რას ლაპარაკობ? ეგეთები რო უკვდებათ ნახე შერო რო ყდება ისეთი ადამიანისაც შენ მართლა უყვარდი იმას ყოველთვის უნდა რომ შენ ცოცხალი აი გაიხსენეთ გაიხსენენ ჯეკი და ფილმიდან აი მაცხოვებაში წეგრე ხა შენ მაგალითად რო გითხრა რომ ყდები გენდომება რომ შენ შვილი გამოყვეს გენდომება რომ შენ დედა გამოყვეს კიდაც დიდი იყოს შენ და მნიშვნელობა შენ ყდები შენ არ გინდა რომ ვინც გიყვარს ისიც მოკვდეს შენ გინდა რომაც შენ კარგავ იმან მაინც ის იცხოვროს. აი, ასოს დამოვიწრება ეგ ბავშვი იყავ მე ტიტანიკს რო უყურე ჩვენ ბავშვობაში იყო ეგ გამოსული ფილმი და ძალიან მიყვარდა და ასე პირად ვიცოდი, მაგრამ პირველად რო უყურე აი ესეთი პროტესტის გზნობა გამიჩნდა, რომ რატო გადარჩა მეთქი როუზი, ანუ აი ფიქრობდი, რომ აი მე მაგალითად ჩამოვიდოდი და მაგასთან ერთად გავიყინებოდი, თუ ორივე ვერ გადარჩებოდი, აი როგორ გადარჩა, მაგრამ იმან რო უთხრა ის, რომ მე მინდა რომ შენ მოკვდე ღრმა სიბერეში, თბილ საწოლში, შენი შვილი შვილებით გარშემო. მოიტყომ 21 წლის ბიჭმა უთხრა ეს. აი ეს არის უმაღლესი სიყვარული. და როცა სხვა თავის სიცოცხლე შენ გაძლევს და ამას გეუბნება, შენ არ გაკუფლება, რომ შემოხვიდე და იმასთან ერთად მოკვდე. თუმცა ეგ უფრო ადვილი იქნებოდა ვიდრე მე ცხოვრება.
ხოდა. ხოდა მოკლედ უბრალოდ უნდა გამოიტირო, გააცნობიერო ეს ყველაფერი, გამოიტირო ეს ყველაფერი. ეს შენი 12 წელი, შენი დამსხვრეული იმედები, შენი მოტყუებული თავი, შენი ზურგში ჩაწმული დანა, ანუ უნდა გამოიგლოვო. გლოვის გარეშე ეს რაღაცები არ გადის. და რაც უფრო დიდხანს დარჩება, მით უარესი, ამიტომ უნდა გამოიგლოვო. აი ეს ყველაფერი რაც მოხდა. და მე დაიწყო ახალი ცხოვრება. ნელ-ნელა, ნაბიჯ-ნაბიჯ. და ეს დღესაც იტყვი რომ მერტო რა ბედნიერება რომ ეს ადამიანი მე მომშორდა. აი რა ბედნიერება რომ ეს ადამიანი ჩემთან არ არის. და თუ მაგალითად არის ისეთ შემთხვევა რომ ადამიანი მიყურებს რომელსაც შვილი ჰყავს მაგალითად ასეთ ადამიანთან. ადამიანი ოდიში ადამიანი კი არ არელია გლოვის ღირსი, შენი დამსხვრეული იმედებია გლოვის ღირსი და შენ რო იცი რომ მთელი ცხოვრება დადიხა და ლაპარაკობ იმაზე რაც გულში ჩაიტოვე, იმას ვიძახი რომ მთელი ცხოვრება კი არ უნდა ილაპარაკო, ერთხელ რო იგლოვებ ეს გამოდის და მე შენ ისე ცხოვრობ, აი იქ აღარ ტრიალებ მთელი ცხოვრება. აი ეს აი მას სჭირდება გამოგლოვა რომ იქ აღარ იბრუნო, შენ იმ სიტუაციას უნდა გაეშვა, შენ იქ უნდა გამოხვიდე. თუ არა და თუ გადის ეს სადღაც ხარ გაჭედილი და ესა შინელება და თუ ბავშვი წავს და ისე მიგატოვა და ორივე მიგატოვა სიტყვაზე არა უშავს აი სულ ის მახსენდება ხოლმე რომ აი ღმერთმა თუ მოგცა შვილი მოგცემს გზასაც ოკო ანუ ძალიან რთულია ძალიან რთულია ურთულესია თედა როცა რჩება ბავშვით ან ბავშვობით მარტო ეგ არის ურთულესი მაგრამ გამიჯერეთ რომ მოღალატე ადამიანთან ყოფნას ჯობია მარტო ყოფნა აი ჯობია იმიტომ რომ როგორ მომენტში სად გამოჩნდება მისი მოღალატეობა აი ვერასოს წინასწარ ვერ გაიგებ და ყველაზე სუსტი ყველაზე საცოდავი როცა იქნება მაშინ მოხვდეს შეიძლება ზურგში მაგისი დანა ამიტომ რაც თუ შვილი არ ყავს და ისე მიგატოვა ვაფშე გიხაროდეს თუ შვილი ყავს და ისე მიგატოვა, ნუ რაც არის, ეგ არის ერთადერთი მერისი მომხრეც ვარ. არ გაზარდოთ შვილები. თავისი მეორე მშობლის, რა ვიცი, ზოგჯერ დედაც არის ხოლმე და ვიტყვი, დედა იქნება თუ мама სიძულში. როგორიც არ უნდა იყოს ის, აი სულ რო კაცი ჭამია მანიაკი იყოს, ბავშვი მშობლის სიძულში ოდი? ანუ იმას კი არ აკლდება რამე იმ მშობელს. ბავშვს უკლავ ფსიქიკას. აი ეს არის ანუ ეს ხდება შენი შვილისთვის და მე მესმის ძალიან ბევრი დედა რომელსაც უდიდესი ტკივილი აქვს მიყერებული არა მარტო ქმრისგან მთელი ქმრის ოჯახისგანაც და აი აი ამ ტკივილს მე აი ამ თავის შვილებზე აი ესე უყვებიან ამ ყველაფერს ამ ამბებს აი ეს ბავშვები ზდებენ ძულვილში და ტკივილში აი ამაზე უარეს ვერაფერს ვერ დაუკეთებ შენ შვილს მე შემიძლია გითხრა როგორ იმ ბავშვმა რომელიც აი ესე გავიზარდა ერო ამაზე უარეს ვერაფერს, იცი რა, გაიზდება ბავშვი. თვითონ ყველაფერს გაიგებს, თვითონ შეაფასებს, თვითონ დაგმოს ყველაფერს რაღაც, მაგრამ ნახე, თუ ისე გაიზდება, რომ აი ამ ტკივილს შენ სულში არ აწვეთებდი, ჯანმრთელი ფსიქიკით გაიზდება. ანუ იმ ამბავს ადვილად გადახარშავს, ზრდასრული ხდებით? აი მასიაც დაეთკინება, მაგრამ ბავშვობი და რო შე ტრავმას აყენებ, ანუ ეს ხდება ხოლმე უფრო დიდი დანაშაული ვიდრე ის რაც ვიმ ადამიანმა გააკეთა მე. უკვე ამბავშვის წინაშე ხო? და შესაბამისად მე როგორც დედა მე წინასწარ ვიცოდი და სულ ამბობდი, როგორიც არ უნდა мама ყავდეთ ჩემ შვილებს, ხო? აი არასოდეს მე არ გაულანძღავ, არ მოუყვები ცუდ ამბებს, რაც არ უნდა ცუდი ჩაიდინოს, თუნდაც სრულიად შეულამაზებლად სიმართლეს იმის გამო, რომ მე გული მოვიოხო. ვიჯერო იმის ხარჯზე რომ ბავშვს ვატკინო და ბავშვი გავამწარო. ანუ ეს არის უდიდეს შეცდომა. ზოგჯერ ადამიანები ამას ვერც ხვდებიან და ვერც აცნობიერებენ, მაგრამ აი მე მაგალითად თუ კი ვინმე ხარ, ვისაც გესმის ეხა ეს ჩემი სიტუაცია და ახლა გააცნობიერა, ახლა შეგიძლია შეცვალო ეგ. ის ადამიანი შეიძლება ყველაფერს იმსახურებს, ის ადამიანი შეიძლება 100% დამნაშავეა, მაგრამ
ბავშვი არ იმსახურებს და ბავშვი არაფერში არ არის გამნაშა. ხო. აი ასე. ბავშვებსაც გადავედი, იმ გოგოს კი არ ყავდა ბავშვი, მაგრამ შეიძლება არის ხოლმე ეგეთ შემთხვევები, რომ ბავშვებიც არიან და ბავშვი ან ბავშვებიც არიან. ხო. ვიცი რომ ეს შორინა ლაპარაკი ძალიან ადვილია. როცა შენ თვითონ გეხება ძალიან რთულია, ძალიან მტკივნეულია, ძალიან ის არის სხვა რაღაცა და ესე ძალიან სხვა სხვის ომში ვხდენია, მაგრამ მე მარტო იმას ვამბობ, რაც ჩემ ტყავზე მაგ გამოვიდა ვიცი. და რაც იმას გიზიარებთ, რასაც მაგალითად ჩემ შვილს, ჩემ გოგო ხო არება და ვასწავლიდი მე ევას ამ ყველაფერს, ვასწავლი რომ არასოდეს არავის არ გადაყვეს, არავის დარდით თავი არ მოიკლას, რომ უღალატებენ, რომ თუ უღალატებენ, როგორ უნდა მოიქცეს. აი ყველა სიტუაციაში მინდა რომ რაღაცნაირად ვასწავლო ის ყველაფერს, მე არაფერი, მე ისე გავიზარე, არაფერი არ ვიცოდი ხალხო. საერთოდ არაფერი, გარდა იმისა რომ მე ისე ვიარება, ბედნიერება. აი ამის გარდა მე არაფერი არ ვიცოდი. ყველაფერი მისწავლე. ერთი ჩემ ტანჯულ ბავშვობაზე და მეორე უკვე ჩემი შვილები რო ისდებოდნენ, ჩემ აი ორსულობა და მშობიერობა რა არის და რა პერიოდია. ეგ მე ვიზავე ჩემ თავზე და ვნახე, ხო? Ну, კაცებთან ურთიერთობაც ხო ხადია ეხლა. დინგეთოს რამეს წინას წარმას ლაპარაკო. გარდა იმისა, რომ თუ ერთი აკოცე და უკვე პოეზი ხარ, გარდა მაგისა, ვინდას გასწავლის, ხო? ჩვენ თაობა ვაფშე რა ვიცი, მე როგორ გასწავლი თაობა ვარ. ოცან დამცხა. ხო და ჩემო ტკბილო და ძირფაზო, შენ თუ სხვა ადამიანი შეიძლება ჩემ ვიდეოს ხუთი წლის მერე ნახოს, ვიღაცა სრულიად სხვა ადამიანმა იცოდე რომ ისევ გამოვამზე, იცოდე რომ ყველაფერი კარგად იქნება, ყველაფერი დაალაგდება, ყველაფერს გაუმკლავდები. თუ ბავშვი არ ყავს, გიხაროდეს რომ არ ყავს, თუ ყავს და გიხაროდეს რომ ახალი სიცოცხლე ყავს და ანუ რაც ხდება, ან რაც არ ხდება, მე ყოველთვის მჯერა რომ სასიკეთოდ ხდება, არ არ ხდება, რომ აი ასე ჯობდა, ესე მჯერა და ასეთ არის ხოლმე თუ ხანგრძლივი პერსპექტივიდან დავხედავთ. შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ შევინაჩუნოთ ჩვენი თავი ჯანსაღი და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ თავს თუ ჯანსაღ შევინაჩუნებთ, ეს უკვე გარანტიას ავით, აი რომ თუ მაგალითად ყავს შვილი, იმას არ დავამახინჯებთ და არ დავგავუშავებთ მომავალს. ხო, თუ ჩვენ თავს ვერ შევინაჩუნებთ, იმას შანსი არ აქვს. და იმას კიდე სანამ დასრული არ გახდება, ანუ ბავშვს ნახეთ როგორ რაღაცა, ბავშვი სანამ დასრული არ გახდება, ის მობმულია შენზე, გულისხმობ ფსიქოემოციურად. ანუ მას გონია, რომ ყველაფერი ასე შენ ამბობ და ფიქრობ და განიცდი, ეგ არის ეგრე. და თუ რამე ისე არ არის, გონია, რომ მისი ბრალი ასე არის დამნაშავე. და ასე გაზრდილი ადამიანი, ასე გაზრდილი ადამიანს არ უყვარს თავისთავი, არ იცის თავისთავის მიღება, საერთოდ არ იცის თვითონ ვინ არის. და ამიტომ აი ეს მშობლები რომ ჩხუბი აქვს ხოლმე ან კონფლიქტი და ყვირილი და რაღაცა, სულ ფსიქოლოგები იმას შვებიან, რომ აი ბავშვს გონია, რომ აი თვითონ რამე დააშავა და ესენი ჩხუბი წარმოიღებს და რაც დაყვარელი და რაცაც ცოდავია, ხო? ანუ როცა მშობელი ხდები, უდიდესი პასუხისგებლობა გეკისრება და ყველაზე დიდი პასუხისგებლობა რა არის, რომ ფსიქიკა შეუნარჩუნე, იმიტომ რომ ადამიანს თუ ფსიქიკას ვერ შეუნარჩუნებ, იქ უკვე აღარ საგნები უშველის, რაც არ უნდა კარგად ასწავლო, ასევე ჩაასვლა და აჭებო. ეგ არის მეორადი, პირველადი, აი რომ შეუნარჩუნო ფსიქიკა და თუ შენ რთულ მდგომარეობაში ხარ, მაშინ რომ შეუნარჩუნო ფსიქიკა, ეს კიდე უფრო რთულია. ამიტომ რაც უფრო რთულ მდგომარეობაში ხარ შენ, მით უფრო მეტად უნდა იზუნო შენს მენტალურ ჯანმრთელობას. აი თითქოს პარადოქსულად ჟღერს, ხო, რომ რაც უფრო რთულ მდგომარეობაში ხარ, მით უფრო მეტად უნდა იზუნო შენ თავზე. მაგრამ ესეა, იმით რომ არ დააზიანო შენ საყვარელი ადამიანი და განსაკუთრებით ბავშვი, ბავშვები, აი აუცილებელია შენ თავზე იზრუნო, რომ შენი მენტალობა იყოს სუფთა. როგორც კი შენი მენტალობა ნაგვიანდება, всё. Всё. იქ всё. და კიდე ვიტყვი, მე ვიცი რა ადვილი სათქმელია და რა ძნელი საქმელია, მაგრამ მე სულ მაგას ვიცნობ, რომ გავწმინდო ჩემი მენტალობა, რომ აი ჩემი აი ეს სხვაზე არ გადავიდეს და ეს არის ყველაზე რთული.
ადამიანები ხო იცით როგორ გზებს ირჩევენ? რაცა თვილია. იქ რო არის ქალის სურნელში. მე ყოველთვის ვიცოდი რომელი იყოს სწორი გზა, მაგრამ არც ერთხელ მასზე არ გამივლია ისეთი ძნელი, ხო? ან ზოგმა არც იცის ხოლმე, ვერთაც ცნობიერებს, მაგრამ წარმოიდგინე. და ამ ბიჭმა კიდეო, იცოდა რა იყო სწორიო და ის გააკეთაო. მიუხედავად იმისა, არც იყო თქვენ მაგის დასჯა გინდათ. აუ რა ფილმია პროსტ. ხო და აი ასე ჩემო ძირფასებო, თუ გიყავატეს, თუ ზურგში დანაჩა გატყეს, თავი არ დაიდანაშაულოთ. Убрал დაუყავეთ თქვენ თავს, იზრუნეთ თქვენ თავზე. მიეცით დრო გლოვისთვის, ფიქრისთვის. გამოიგოთ ყველაფერი და გააგრძელოთ ცხოვრება. და აუცილებლად დაფიქრით, რატო შეგემთხვათ ეს? უმეტესად ყოველთვის ცხოვრებაში სიტუაციები, რომელიც შეგემთხვა და გვატკინა, ჩვენთვის რაღაცის სასწავლებელი გაკვეთილია. როგორ? ძალიან. რატო ვარ ცუდი? ყოველთვის რაღაცის სასწავლებლად არის სიტუაციები. რაც უფრო მეტად კენს, მით უფრო მეტად დასაფიქრებელი. ანუ ნახეთ. ეს ხო ქონდა შემთხვევა, სადაც რაღაცა უნდა გაგვეგო და გვესწავლა და ვერ გავიგეთ და ვერ ვისწავლეთ ორჯერ, სამჯერ და მერე უკვე სერიოზული გაკვეთილია რა. თუ აი რო ვეღარ შეტრიალდები და თუ მაშინაც არის სწავლენ, შემდეგ ჯერზე კიდე უარესი მოდი. ამიტომ უნდა ვისწავლოთ ჩვენს შეცდომებზე. იმისთვის რომ გადავიდეთ შემდეგ ლეველზე. და სიცოცხლე კიდე არის უდიდესი საჩუქარი, ღვთის საჩუქარი, რომელზე უარის თქმაც არ შეიძლება, იმიტომ რომ არ ვიცით მეტი გვექნება თუ არა. და ეს ჩვენია. ჩვენი საყვარელი ადამიანი, რომელიც ძალიან გვიყვარს თუ აღარ არის, მას ენდომებოდა რომ გვეცოცხლო. და თუ კიდე მოღალატეზეა საუბარი, მის გამო საერთოდ არ ღირს სიკვდილი. ერთადერთი იმ შემთხვევაში ღირს სიკვდილი, თუ შეგიძლიაო შენ გადაარჩინო ის, ვინც გიყვარს და გიღირს, ხო? ერთადერთი მაგ შემთხვევაში გამართლებული ჩემი აზრით თავგანწირო და სიცოცხლეზე უარი თქმა. მოკლედ ასეთი იყო ეს ვიდეო. და ლაიქეთ თუ მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი თუ ჩემთან ხართ, მიყვარხართ ძალიან. მაბადია თუ ვინმეს რამე ისე შევეხე, ჩემ დაუნებურად, იმდენი ადამიანი მიყურებს და იმდენი ადამიანი თავის თავზე ერგებს ხოლმე ჩემ სიტყვას, რომ მე ყოველთვის ყველა სიტყვას ვერ გავაკონტროლებ. უმეტესად ჩემს სიტყვებში არანაირი ქვემო აზრები არ არის ხოლმე დამალული, რასაც ვამბობ, იგივეს გულისხმობ. და არი ფიქრობთ, რომ აი რაღაცა ფინმეს ისე ვთქვი, რომ აი მაგალითად კონკრეტულად შენ გულიქთკენოდა ან რაღაცა დაუწერიათ ხოლმე ადამიანებს შენ ისეთი ბრალდებები, რომ გოზეს არასოდეს არ მიფიქრია და საერთოდ არ ვიცნობდი ამ ადამიანს, ხო? ბრალ შეიძლება ჩემი სიტყვები მოენ ყველა სიტუაციას, შეიძლება ვერ თქვა ისე, რომ ყველა სიტუაციას მოარგო, თუმცა თუ დაგვიდებს ყველანაირად ვცდილობ ხოლმე, რომ ისე ვთქვა და ისე განვიხილო ყველა ჭრილში, რომ არავის არ დაწყდეს გული და ყველა ჭრილში განვიხილო სწორად. არა, იმიტომ რომ გული არ დაწყდეს, არამედ თან სწორად, სწორად. და თუ ვერ შევძელი რაღაც მომენტში, მაპატიეთ ხოლმე. მიყვარხართ და გოცნით.